სამართალდამცავები გამგეობის რამდენიმე თანამშრომლის მხრიდან შესაძლო დანაშაულის ჩადენის ფაქტით დაინტერესდნენ, რის გამოც სამცხე ჯავახეთის საოლქო პროკურატურამ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გამოძიება დაიწყო. კონკრეტულად რის საფუძველზე დაიწყო ძიება ახალციხის გამგეობაში საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელი გიორგი ბახტაძე მეცხრე ხთან კომენტარისაგან თავს იკავებს და აცხადებს, რომ საქმის დეტალები საჯარო გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება. საქმესთან დაკავშირებით უკვე დაიკითხა გამგეობის რამდენიმე წარმომადგენელი, მათ შორის გამგებელი ბესიკბლიაძე და აპარატის უფროსი მაკა სამსონიძე, თუმცა დეტალებზე არც ერთი მათგანი არ საუბრობს. დღესვე მომხდარ ფაქტს არასამთავრობო ორგანიზაცია ერთსულოვნება სამართლიანობისაკენ რეგიონული ოფისის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. ქეთევა ხმალეძე ეჭვობს, რომ პროკურატურა გამგეობით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც თვითმართველობაში დაგეგმილი კონკურსები დასრულდა. უფლებადამცველი ამბობს, რომ ამ პერიოდში ბევრი კანონდარღვევა დაფიქსირდა, რის გამოც ხელმძღვანელმა პირებმა პასუხი უნდა აგონ. ქეთევან ხმალაძე მეცხრე ერთთან განმარტავს, რომ ადგილობრივ თვითმართველობაში მიმდინარე მოვლენებზე დაკვირვებას განაგრძობს და გამოძიების დასრულების შემდეგ პრესკონფერენციასაც გამართავს. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გამოძიება 322 მუხლით მიმდინარეობს, რაც სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. ამიტომ შემიძლია გითხრათ, რომ ვინაიდან ცნობილია, რომ მიმდინარეობს გამოძიება, საგამოძიებო ინტერესებიდან გამომდინარე, აღნიშნულ საქმეთა დაკავშირებით კომენტარს ვერ გავაკეთებ. პროკურატურა არ არის ის სტრუქტურა, რომელიც რაიმე პირადი დაინტერესდება. ანუ არის იგრიგი პრობლემები, რაც დაგროვდა ამ ხნის განმავლობაში. ეხლა ამ ეტაპზე გახდა ბევრი რამ ცნობილი, ანუ თვალში ნაცრის ყრა აღარ გამოსდის ზოგზოგიერთ მაღალჩინოსანს და აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ არის.